ეს ჩვენ ველმოყოლები და ბაიქჭია, ასე ვთქვათ, გადაწყვეტ ამოსულ კოჯორში. ვინახა ახალი გზა, ეგრეთ წოდებული ნაკლება ცნობილი გზა, რომელიც არის მეტწილად უფრო ენდუროს მსგავს ვიდეო დაუნკლის, ძალიან სახელმწიფო იქნება იმედია. ბიჭები გაერთობიან ახალ ახალ ტექნიკურ სექციებს და ნახოთ. საბოლოო წერტილი ამ დილიკის არის წლის სახაჩში. აი იქნება გადავალთ კურსტულზე. ქოვის ადგილებს დევენს გავჩერდეთ. ხო, ანუ თემარა და შეიძლება 10 გზას ამ ბევრი გზები იყოს. ამიტომ მიყევი ვიც მიდის წინ მიდის. კიდე რა ხდება? ისეთ სექციებია, რომ მიდორი არის და თუ წინ მოხუშ დააჭირე ძალიან, ეგრე დაგისება. სანამ თავს შეიძლება რომ აკონკანო მოხუშია, რომ რაღაც ისეთ ბალახებს შეიძლება ვაკეთოთ. ეს რა მომსექციებში?